سالي برادو هي ايه انا كان اسكت ساوي كارو ارسنالي اه سوري ارغي اه يا بيوريا توتا ماركسي ودنا مارسخني گیا يا ودنا مارسخني روي ارغي جوبيا გაასწორო მან ქანდა ის სახვიდე პრინციპში რა ძალიან დიდი კაცი არ ვიცი ეს მაგალა რო გაასწალო მაინ აია მომაწმი ძამბე არა არა აკე ჩემსკენ აიყე ჩემსკენ გია არა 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 უკეთესია გვიდა დეფის ოიცი ჩავადი მიუშ ოდა მეტი გაზით რო დაი თავიდანვე გაზაუშ შენ რაღაც მომენტში თავიდანვე გაზით მიადგე დიდი გაზი დაიძარე რა და აღარა ელა ადამიანი არა არა წავიდა ია დიდი გაზი პირველი და დიდი გაზი რატო უშვებ გაზ ჩერტ რატო გაუშვი მარცხნივ რული მარცხნივ მარცხნივ შე შე ჩამოსულია კაცო არაფერი არ უნდა მარცხნივ ჩამოსულია შე მოდი გაწორე ერთხელაც ადე გას არაუშო ფეხი იქ გას რო უშვე არა უკან გაია ვსიო აღარ ახვიდე უკან გას არაუშო მიდი რატო უშვებ? არა არა ბიჭო. გამოცილების ამბავია რა. აი ვიბან, რატო უნდა გაჯობოსო? შენ? ვის მეუბნები? აუ, ასულს მომეწე. მეუბნები, ესე ვის მეუბნები?